Probe? Sì, è da un po' di vita. E che hai messo di fisilit? La botte di zahar. Grazie, dai, buona notte. E la tua vera. A lui si vuole una sessione, ma sai che come sa tutto ciò. Gaito sofelji chveni kar viqavit, gamosule viqavit gorshi. Da mere 8 avgustes ko 7 avgustes omi daiqo da ikianats tsamovet, gorshi chemovet da ikianats tsamovet. Pekhi tsamokhvedi. Ara, mankanit. Ikla datovet, an gin datovet. Ojakhis tsevri aravi. Sakhri da ramet tsamoyevet. Arapheri. Mats ipo qolapheri datovet. Ki, darcha. თქვენ თუ იცხეს, თქვენ სახლი ხნ ამდგომარეობაშია თუ დაანგრეულია, დაწულია. იმიტომ რომ თელი სოფელი განადგურებლები, ყველა სოფელი. 8 აგვისტოს გამოვედი. აჰა, რეკო. ერთი წელი არის, რაც დამაკმა ყოფილეს მომხსეს აქ ბინა. აქამდე სად იყავით? აქამდე ნაცსავებში ვიყავი. ანუ ახალი გადმოსული ხარ ლაგოდი. ერთი წელი გამიხდა ეს ამ ორი დღის წინ. სახელმწიფოს განახმარებას თუ გაქვთ კიდევ რამე ამის გარდა? გვაძლევენ რის საშუალებაც აქვს და რისც იყო ეხლაც დახმარება მოგწეს. რაც შეუძლიათ გვეხმარებიან. შვილები წამოხვეთ მეუღლე როგორ წამო? მარტო ცხოვრობ. მარტოა. შვილები იქ ცხოვრობენ, ისინი დემნილები არიან ერთი რუსთავში, ერთი გორში, ერთი წეროვანში. ყველას თავისი ოჯახი აქვს. არაფერი არ დამხვდა ხოლოთ აქ არც ტელევიზორი არც მაცივარი როგორც დევნილსა უნდა მოეცათ. რავი. არც ახლა არ გაქვთ. არც ახლა არ ამახვს. არ მოითხოვეთ? მოითხოვე, მაგრამ აბა არ მაძლევენ და რა. რავი, შეაღარ არის, საწყობში აღარ არის, ეს უდაბარიგე თუ აღარაფერი აღარ არის. ბოლოს ვით შემოვიდა, არავის არ მოუღია. ჩვენი სახლი როგორც აი მწვანე ბალახზე აღარაფერი, ისე ჩემი სახლის აღარაფერი აღარ არის. დაანგრეულია. აღარაფერი აღარ. აი ეგ არის ჩვენი საწუხარი. რო არაფრით დასაქმებულები არა ვარ და რამე რაღაც იქ მუშაობდით? როგორ არა მუშაობდით? არა, მე აქ ვიყავი ომის დროს. არა, თუ გახსოვს რამე. არაფერი არ გახსოვს. შენი მშობლები სად არიან ახლა? ვაი, და ის მათო? კი. და ჩვენ თქვენ მოიტანე და ჩვენ აი ეს და ის მაგიდა და ეს ეხლა რომ გაუჩერდა. ეხლა ვინ არის თქვენ ფასტუბლად სამფლობელში ჩამოსულა? ჩემი შვილია ეს. ვიღაც ალაზე. საიდან მოგხსნა? მეთქი რეთი არმაცივარი მომიდა რომ და ტელევიზორი აბა. კლაპონი საერთოდ არ დაიმლება, ის საერთოდ. ისეთი ისე. სხვა აი კიდე მეზიდები ზემოდანა წლებსა და რა დავრეკავ წლებზე ერთან ბავში არიან იქიდანა. ცხინვალში რომ ანუ ეხო ცხოვრობს ალბათ შემოში მეცა ცხოვრობდით. მე მის ნახევარ ცხოვრება მქონდა საქმე მეტია. ამეთი სიყავთ ეს ახალი ისიდან. 25. მუშაობდი საქმე? არა. ანდრეი. ორსულად ვიყავი და ანუ თქვენ პეტყაზე გადმოვედით ეგრ პეტყაზე გადმოვედით. ვიცი. მარშრუტით გადმოგუყანეს ბავშვიანები და ორსულები. მაგრამ ხელა ბობი ჩამოვარდა ჩვენ წინა თელის შეეყარა მარშრუტკას. არ არის ეგონა თქვა და უჩეკოდეთ. ამეთუ ხუთი თვის არის. არ დაგიჭირდათ? ვაი, მე გამიჭირდა რომელი. ვარ მეგონათ ცოცხალი გადმოვიდი იქიდან. სად გააჩნდეთ მე ბავში ახ თუ თბილისში? თბილისში. თბილისში გააჩნდი.